Eteșia Cronica Huțadze, studia și Nina Tolor de Avamușaob, Sahamom Șuidobisa. Stehia Guria și Mașuelebi, Irt Dakarbul Samdrom de Zeben. Europa Sursrom Sakartvelo, Evropuli Ojahis Nazili Iros, Eurocapșiris Umaglesit Armo Madgenelit, Pilis și Magali Rangi Shehwedrebs Mutaps. Sakartvelos premier-ministri Eurocapșiris Umaglesit Armo Madgenels, Eurocomisiis vicepreziden Josep Borrell Shehwda, Shehwedraze Quratgeba Gamakhulda, Sakartvelos Eurocapșirši Gatsavrianebis Procese da Eurocapșirtan Arsebuli Partniorobaze Magali Shephaseba Mieca. Umaglesit Armo Madgenelis vizits, rogorc mkhardaçerisa da partniorobis morigda dastorebas. Mkharebma ganihiles Sakartvelos mkhridan Eurocapșirši Gatsavrianebis gzaze shemdgomi progresisa da kandidatis statusis musapoveblad gadadgmoli nabijebi. Განსაკუთრებული ყურადღება დაეთმო ევროპული საბჭოს მიერ საქართველოსათვის განსაზღვრული 12 რეკომენდაციის შესრულების პროცესს და აღინიშნა ის ძალისხმევა, რომელიც საქართველოს ხელისუფლებამ გასწია რეკომენდაციების შესრულებისათვის ინკლუზიური და გამჭვირვალე პროცესის უზრუნველსაყოფად, რომლის შედეგადაც რეკომენდაციების შესრულება დასკვნით ფაზაშია. Გამოითქვა იმედი, რომ ევროკავშირის მხრიდან სათანადოდ დაფასდება საქართველოს ძალისხმევა და კანდიდატის სტატუსის მინიჭებით გადაიდგმება კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ლობანი ნაბიჯი საქართველოს ევროპული ინტეგრაციის გზაზე. Პირისპირ შეხვედრის შემდეგ ჯოზეფ ბორელთან გაიმართა შეხვედრა გაფართოებულ ფორმატში. ქართულმა მხარემ უმაღლეს წარმომადგენელს გაუზიარა ინფორმაცია საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებში არსებულ ვითარებაზე და საქართველოს სამშვიდობო პოლიტიკაზე, ასევე მაღალი შეფასება მიეცა ადგილზე ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის მუშაობას. Tu ce n-am deulat cu surs polarizației dasrulebă cu aga nașii, dar tu ce n-am deulat cu surtrom Sakartvelo Evropului Ojahis Cevri gahtes mașin, ce n-i poziția șemdegi Sakartvelom unde miigos candidatis statusit Lisbolo, sami și sahib Sakartvelos premier-ministrma Irakli Garibashvilma, sagareo sakmeta usaptkhoebis politikis saketkhebši Eurokavshiris umaghles tsarmomadgenelthan, Eurokomisiis viceprezidenttan Josep Borrelltan ertad gamartul preskonferentsiaze ganatskhada. Josep Borrell მაკებრცლად ისაუბრა შესასრულებელ რეკომენდაციებზე და ქვეყანას მთელი კონცენტრაციის გადატანა სწორედ რეკომენდაციის შესრულებასა და აუცილებელი რეფორმების განხორციელებაზე ურჩია. Ევროკავშირს საქართველო არ მიუტოვებია და არც მიატოვებს, ამბობს ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი. Depolarizația, თქვენი შიდა პოლიტიკური ლანდშაფტის საკითხი არის, გადაწყვეტაც მხოლოდ ქართველებს შეუძლიათ. Არის საკითხები, სადაც გავლენის მოხდენა შეგვიძლია, მაგალითად ეკონომიკური საკითხები, მაგრამ პოლიტიკური ცხოვრების პოლარიზაცია თქვენი მოსაგვარებელი სფერო და პრეროგატივაა. Ამ საკითხზე საუბარში შეცვლაც კი ქვეყნის შიდა საკითხებში ჩარევა იქნებოდა. Ამის გაკეთება არ მინდა. Თქვენ უნდა მოახერხოთ გაერთიანება. Პირადად მე ვიცი, რომ დემოკრატია გულისხმობს განსხვავებულ მიდგომებს, განსხვავებულ გადაწყვეტებს. Ეს არის პროცესი, რომელშიც ოპოზიცია აკრიტიკებს მთავრობას, მთავრობა კი რეაგირებს ოპოზიციის კრიტიკაზე. Ეს ყველა ქვეყანაში ასეა. Ყველა დემოკრატიული პროცესი ასე ხასიათდება, მაგრამ როდესაც კრიტიკა ზღვარ გადასული ხდება, როდესაც არ არსებობს თანამშრომლობა, როდესაც არ არსებობს ინკლუზიურობა, როდესაც პოლიტიკური დებატების ხარისხი არ შეაძლებინებს მხარეებს თანამშრომლობას და ეროვნული ძალისხმევა და სულისკვეთება მასში არ აისახება, მაშინ ეს აზიანებს პროცესს. ჩემი მოწოდება ყველასადმი არის ასეთი. Აქციეთ ეს საკითხი ეროვნულ ძალისხმევად. Უმრავლესობა უნდა იყოს ინკლუზიური, უმცირესობა კი თანამშრომლობის სულისკვეთების მქონე. ჩემი ბერკეტი ამ შემთხვევაში მინიმალურია. Ეს ყველაფერი თქვენზეა და პოლიტიკურ ძალებზე. Არასოდეს არ თქვათ, რომ ევროკავშირი მიატოვებს საქართველოს. Არასოდეს. Ასეთი რამ არასოდეს იქნება ჩემს მიერ მიღებული. Ეს პოზიცია ჩემთვის მიუღებელია. Არც მიუტოვებია, არც მიატოვებს. Ამავდროულად უნდა ვთქვა, რომ ეს პროცესი არის დამსახურებაზე დაფუძნებული. Თქვენ უნდა შეასრულოთ გარკვეული პირობები. Თქვენზეა ეს საქმე. Მე ნუ მეუბნებით. Ბავშვი რომ მიდის გამოცდაზე, პროფესორმა მიმტყუნაო ხომარი ტყვის, თვითონ უნდა აჩვენოს, რომ იცის ეს საქმე, ეს თემა, ეს საგანი. Ჩვენი შეფასება არის ობიექტური. Ნუ გეკნებათ ეს განწყობა, თქვენ არავინ არ მიგატოვებთ. Მთელი ძალისხმევა და ენერგია ჩადეთ ამ მოთხოვნების შესრულებაში. Აი, ეს არის კარგი და სწორი მიდგომა. ევროკავშირის საქართველოს არ ტოვებს, არ მიატოვებს. Ჩვენ გვაქვს ეკონომიკური და საინვესტიციო გეგმა, სადაც 1.3 მილიარდი ევროა მობილიზებული და ეს მოხმარდება საქართველოში კონკურენტუნარიანობის, ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებას
უპირატესებას და საქართველოსთან გეგმები გვაქვს. Ჩვენ ყველაფერი გვესმის, გვესმის ის ინტერესები, რაც საქართველოსთან ასოცირდება ჩვენს თვალში. Ამიტომ საქართველო არის ჩვენი ინტერესი და მიმართულებით. Თქვენგანა გვემუდარებით, ჩვენ გვინდა რომ თქვენ იყოთ ევროკავშირის წევრი. Ამიტომ არის რომ ჩამოვედი და გესაუბრებით. Საქმეა გასაკეთებელი და დროც არის ამისთვის. Mi ასე მარტივად არ დავაყენებდი საკითხს, როგორც ბატონმა ბორელმა განმარტა სტუდენტის და პროფესორის მაგალითზე. Ჩვენ გაცილებით სერიოზულ და რთულ მოცემულობაში ვიმყოფებით. Ჩვენ ვიტყოდ სამართლიან მოპყრობას. Ქართულებს ყველაზე მეტად რაც არ გვიყვარს, ეს არის უსამართლობა. Ჩვენ არ ვეგუებთ უსამართლობას. Და რა თქმა უნდა, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ ის გადაწყვეტილება, რომელსაც თქვენ მიიღებთ, იყოს სამართლიანი. Როცა არავინ არ იცის, როგორ დასრულდება უკრაინაში ომი. Არავინ არ იცის, როდის დასრულდება და როგორი წესრიგი ჩამოყალიბდება მსოფლიოში. Ასეთ ვითარებაში, ასეთ რთულ გეოპოლიტიკურ ვითარებაში, არა პროგნოზირებად გარემოში. Ნებისმიერი საწინააღმდეგო გადაწყვეტილება. Ნებისმიერ ნეგატიური მესეჯი იქნება პოზიტიური გზავნილი რუსეთისთვის. Აბსოლუტურად კარგად გვესმის, რომ ეს პროცესი არის რთული, ეს არის დამსახურებაზე დაფუძნებული დამოკიდებულება, მაგრამ ამავდროულად ჩვენ კარგად გვესმის, რომ ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება. Მოლდოვის და უკრაინის შემთხვევაში თქვენ მხოლოდ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას იხმძვანელით. Თუ თქვენ გსურთ ნამდვილად, რომ საქართველო გახდეს ევროპული ოჯახის წევრი, მაშინ ჩვენი პოზიცია არის შემდეგი, რომელიც კიდევ ერთხელ ხმამაღლა და მკაფიოდ მინდა გავიმეორო. საქართველომ უნდა მიიღოს კანდიდატის სტატუსი წლის ბოლოს. Მთავრობის ადმინისტრაციაში ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლისა და საქართველოს პრემიერ-მინისტრის ერთობლივ ბრიფინგზე სხვა მრავალ საკითხთან ერთად საუბარი საქართველოს ევროპულ პერსპექტივას და კანდიდატის სტატუსს შეეხო. ევროპას სურს, რომ საქართველო ევროპული ოჯახის ნაწილი იყოს და პოლიტიკური ლანდშაფტის დეპოლარიზაცია მოხდეს, აცხადებს ჯოზეფ ბორელი და ამბობს, რომ ევროკავშირის 12 რეკომენდაციის შესრულების პროცესში ყველა პოლიტიკური ძალა უნდა გაერთიანდეს და ისეთი გარემო შეიქმნას, რომ თანამშრომლობა შედგეს. Საქართველომ შეასრულა რეკომენდაციების დიდი ნაწილი და ქვეყანა იმსახურებს კანდიდატის სტატუსს, ეს კი ირაკლი ღარიბაშვილის სიტყვებია. პრემიერი ამბობს, რომ ყველაფერი კეთდება იმისათვის, რომ რეკომენდაციების შესრულების პროცესი იყოს ინკლუზიური და მასში მონაწილეობა ყველა პოლიტიკურმა ჯგუფმა მიიღოს, თუმცა მისივე განცხადებით გარკვეული რადიკალური ძალები საბოტაჟის მოწყობას ცდილობენ და თანამშრომლობაზე უარს ამბობენ. პოლიტიკურმა გუნდმა გასულ წელს მივიღეთ ევროპული პერსპექტივა, რომელიც იყო ისტორიული გადაწყვეტილება. Ჩვენ ასევე კარგად გვესმის, რომ ევროკავშირში სრულფასოვანი გაწევრიანების პროცესი არის საკმაოდ ხანგრძლივი და შრომატევადი და იგი მოითხოვს გრძელვადიან ვალდებულებებს, დიდ პასუხისმგებლობას. Გვაჩვენეთ ძლიერინება, რომ ვართ მზად შევასრულოთ ნაკისრივ ვალდებულებები და განვახორციელოთ ევროკომისიის რეკომენდაციები. Ჩვენ უზრუნველყავით აბსოლუტურად გამჭვირვალე და ინკლუზიური პროცესი. Ჩვენ თავიდანვე მოვიწვიეთ ყველა დაინტერესებული მხარე, ოპოზიცია, მათ შორის რადიკალური ოპოზიციაც. Ჩვენ კარი გაუღეთ მათ, შეიქმნა სამუშაო ჯგუფები. Სამწუხარო იყო ის ფაქტი, რომ ოპოზიციამ თავიდანვე განაცხადა უარი და ფიქსირდა მათი მხრიდან სისტემატიური საბოტაჟის და დესტრუქციის ფაქტები, ფიქრობ დამაზიანებელი იყო ამ პროცესისთვის, მაგრამ ამის მიუხედავად საქართველოს მთავრობამ, მართველმა პარტიამ, პარლამენტმა გასწია უზარმაზარი სამუშაო. Რეკომენდაციების ძირითადი ნაწილი არსებითად შესრულებულია. Დარჩენილი არის რამდენიმე რეკომენდაცია, რომელზე ჩვენ აქტიურად მუშაობთ. Ერთ-ერთი არის დეოლიგარქიზაცია. Ჩვენ ამის თაობაზე ქონდა კონსულტაციები. Ძალიან ბევრი რეფორმა განვახორციელეთ ზოგადად სასამართლო სისტემაში, რომ უფრო გამხდარიყო ინკლუზიური, გამჭვირვალე, უფრო მეტად ანგარიშვალდებული. Დღეს სასამართლო არის მართლაც სანიმუშო სისტემა და ზოგადად ევროპული სასამართლოების ნდობის თანაბარი მაჩვენებელი აქვს ჩვენ სასამართლოს. Ჩვენ ველოდებით ვენეციის კომისიიდან
საბოლოო რეკომენდაციებს ოქტომბრის თვეში. Შეიძლება კიდევ ერთი რეკომენდაცია შეიძლება ითქვა შეუსრულებელი, რომელიც არის დეპოლარიზაცია. Ეს არის ძალიან კომპლექსური და რთული საკითხი. Ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერს, რომ პოლარიზაცია შემცირდეს. Მაგრამ რა თქმა უნდა, მხოლოდ ჩვენს ნებაზე და ჩვენს სურვილზე არ არის დამოკიდებული. Მას შემდეგ რაც ეს რეკომენდაციები განისაზღვრა, პოლარიზაცია არა თუ შემცირდა, არამედ პირიქით მოიმატა. Იმიტომ რომ საქართველოში მოქმედი რადიკალური ძალები თავისი ბუნებით, თავისი გამოცდილებით, მე გულისხმობ წინა ხელისუფლების პარტიას, ყველაზე ანტიევროპული ძალები ცდილობენ საბოტაჟი მოუწყონ ამ პროცესს. Ამას იყენებენ იმისთვის, რომ მოახდინონ დესტაბილიზაცია ქვეყანაში, რომ ქვეყანამ არ მიიღოს კანდიდატის სტატუსი. ამიტომ მე ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ საქართველოს ხელისუფლება, მართველი პარტია აბსოლუტურად მზად იყო, არის და იქნება მომავალშიც, რომ ვითანამშრომლოთ ყველა ოპოზიციურ ძალასთან, მათ შორის, რომ საერთო ეროვნული იდეა განხორციელდეს. სტატუსის არმოცემის შემთხვევაში პოლარიზაცია კიდევ უფრო მეტად გაღრმავდება. ამიტომ თუ ჩვენს ევროპელ მეგობრებს სურთ ნამდვილად პოლარიზაციის დასრულება, უნდა მისცეს კანდიდატის სტატუსი. ეს როგორც მინიმუმ განახევრებს პოლარიზაციის ხარისხს. ღიად ვესაუბრე ბატონ ბორას და მის დელეგაციას. მე მას გადავეც ჩვენი ხელისუფლების პოზიცია, რომ საქართველო და ქართველი ხალხი იმსახურებს კანდიდატის სტატუსს. ჩვენ არ ვამბობთ, რომ ვართ იდეალური. ყველამ უნდა თქვას ხმამაღლა და მკაფიოდ, რომ საქართველოს უნდა მიეცეს კანდიდატის სტატუსი წლის ბოლოს. ვინაიდან ეს არის ერთადერთი სწორი ისტორიული, მე ვიტყოდი, პოლიტიკური გადაწყვეტილება. Სამი ძირითადი გზავნილი მაქვს თქვენთან და ქართველ ხალხთან ჩემი ვიზიტის პროცესში. პირველი გზავნილის გახლავთ, რომ უეჭველია, საქართველო მიეკუთვნება ევროპულ ოჯახს. მინდოდა ჩამოვსულიყავი საქართველოში და ჩამომეტანა ეს გზავნილი, პირადად ჩამომეტანა ქართველი ხალხისთვის. როდესაც ჩამოვედი ქვეყანაში, დავინახე ასეთი ძლიერი სულისკვეთება ქართველი ხალხის. 80% მხარს უჭერს ევროკავშირში გაწევრიანებას. ეს შთამბეჭდა ვიციფრია, მაგრამ ეს არა მარტო რიცხვია. მე ძალიან მიხარია, რომ ვხედავ ბევრი ევროპული დრო შაფრიალებს საქართველოს და თბილისის ქუჩებში და უნდა ვთქვა, რომ კიდევ უფრო მეტია, ვიდრე ბრიუსელში. ბატონო პრემიერო, თქვენ ნამდვილად ბრძანეთ და გავიგეთ, რომ კანდიდატის სტატუსი უნდა მიენიჭოს ქვეყანას. ბოლო თვეების განმავლობაში ჩვენ ვუსმენთ ხელისუფლებას, ოპოზიციას, სამოქალაქო სექტორს, ყველას და ასევე ყველა პოლიტიკური ძალა უნდა გაერთიანდეს და კონსტრუქციულად მუშაობდეს ამ პროცესში. ამაზე მქონდა საუბარი პარლამენტის წევრებთან. უმრავლესობა უნდა იყოს ინკლუზიური, ხოლო უმცირესობას უნდა ჰქონდეს თანამშრომლური სულისკვეთება. ეს არის ერთობლივი ძალისხმევა, რაც შეეხება მთავრობას და მართველ ძალას. ისეთი გარემო უნდა შეიქმნას ქვეყანაში, სადაც ასეთი თანამშრომლობა შესაძლებელი გახდება. ამ ეტაპზე ყველა ძალისხმევა უნდა იყოს აქცენტირებული იმაზე, რომ პოლიტიკური დაძაბულობა შემცირდეს. ეს პოლიტიკური და ისტორიული შანსი არ იქნეს დაკარგული და ამისთვის ერთად უნდა იმუშაოთ, იმიტომ რომ შემდეგი ნაბიჯები ევროპეიზაციის გზაზე დამოკიდებული იქნება დამსახურებაზე და მიღწეულ შედეგზე. შედეგი კი მიღწეული იქნება გაერთიანებული ძალისხმევის საფუძველზე, ყველა ძალის გაერთიანების შედეგად. ამოცანები არის კარგად და მკაფიოდ გაწერილი 12 პრიორიტეტის სახით და ჩვენ უკვე განვაცხადეთ ეს ევროკომისიის დასკვნაში. ივნისის შემდეგ თქვენ შეასრულეთ სამი მათგანი და დანარჩენი 9 პროცესშია, თუმცა დრო მაინც გვაქვს მათ შესასრულებლად. უპირველეს ყოვლისა უნდა მოხდეს დეპოლარიზაცია პოლიტიკურ ლანდშაფტის, დეოლიგარქიზაცია ეკონომიკური, პოლიტიკური და სოციალური სფეროების, სასამართლო სისტემის რეფორმა, საარჩევნო სისტემის რეფორმა, მედიის პლურალიზმი და ადამიანის უფლებები. მოკლე გზა ამის მისაღწევად არ არსებობს. გაწევრიანებას სჭირდება ძალიან დიდი გულ
სულდასმით მუშაობა, პოლიტიკური ნება და მკაფი უერთგულება ევროკავშირის ფასეულობებისადმი. ჩემი გამოცდილებით მინდა გითხრათ, რომ ეს მუშაობა ნამდვილად ღირს შედეგად, არამარტო იმისთვის, რომ ევროკავშირის წევრი გახდეთ, არამედ ყოველდღიურობა, რომ გაუმჯობესოთ თქვენს მოქალაქეებს. ევროკავშირის წევრობა არის ყველაზე დიდი ტრანსფორმაციული ძალა და უსაფრთხოების ვალდებულება, რაც შეიძლება ქვეყანამ აიღოს. Მე ჩემი ქვეყნის მაგალითზე ვამბობ ამ ყველაფერს, ყველაზე ძლიერი ტრანსფორმაციული ძალა. Ბატონო პრემიერ-მინისტრო, ნება მიბოძეთ დავამატო ერთი რამ, რაც შეეხება პრეზიდენტის იმპიჩმენტის საკითხს. Ეს არის რისკი, რაც კიდევ უფრო დაძაბავს სიტუაციას და პოლარიზაციას გაზრდის. Ყველა ინსტიტუტი უნდა მუშაობდეს ერთად და ძლიერად უნდა უჭერდეს მხარს ქვეყანას ევროპულ გზაზე. საქართველოს აქვს ამის პოტენციალი. წარმატებული იყოს ამ პროცესში, თქვენ გაქვთ ძლიერი ადმინისტრაცია, თქვენ ყავთ ცოცხალი სამოქალაქო სექტორი და წარმატებისთვის თანამშრომლობა გჭირდებათ აი ამ ისტორიულ მომენტში. Josep Borrell-ის ვიზიტს ჩვენ რამდენიმე წუთში ისევ დაუბრუნდებით, თუმცა მანამდე გადავინაცვლოთ გურიაში, სადაც ამ დროისათვის ებრძვიან სტიქიას და სადაც ჩავიდა ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი და მამუკა მდინარეზე ამ წუთებში განცხადებას აკეთებს. შეგიძლიათ ბოლო ინფორმაცია მოგვაწოდოთ? ვითარება საკმაოდ ძვირია, თქვენ აქ ხართ და თქვენ უყურებთ და იცით ეს სიტუაცია, რომ როგორც ადგილობრივები ყვებიან, ამ რაოდენობის ნალექი მათ არ უნახავთ, არ ახსოვთ. Da, იყო მთელი ღამის განმავლობაში კოპისტერული წვიმა, რამაც როგორც ჩანს გააქტიურა მეტროული ზონები და რამდენიმე სოფელი, მაგალითად ჩოჩხატის თემში 6-ივე სოფელში არის ჩამოწოლილი სხვადასხვა ადგილებში რამდენიმე მეტყველი, არაერთი, მათ შორის ჩოჩხატის თემში ახლაც ეძებენ მოზარდს, რომელიც იყო სახლის გვერდზე დამხმარე ნაგებობაში და სული შემძრელი ისტორია. Როგორც ყვებიან, თავისი სტუმარი ბავშვები, თავის თანატოლები დააძინა თავის ოთახში და თვითონ დარჩა ძველზე ნაგებობაში და ის ნაგებობა მთლიანად ჩაიტანა მეწყერმა. ასევე მისი თანატოლია უკვე ნაპოვნი, გარდაცვლილი, ასევე ბავშვი 11 წლის უკვე ზურგეთის რაიონში და სილაურში ასევე ნაპოვნია 92 წლის ქალბატონის ცხედარი. Უთანაგრძნობ გარდაცვლილების ოჯახებს, ძალიან სამწუხაროა, რომ ამ ბოლო დროს ბევრი თანაგრძნობის სიტყვების თქმა დაგჭირდა. უმძიმესი ტრაგედიებია წელს, ძალიან მძიმე წელია, ჯერ შოვი, ახლა ეს სიტუაცია და მძიმეა, როდესაც აქ ადგილობრივებს ისმენ ასაკეთებთან დაკავშირებით. თუ კი რაიმე შეიძლება ბუნებრივია, სახელმწიფო ახლა ყველაფერს აკეთებს. უამრავ ადგილზე ხიდები დაზიანებულია, ყველგან მიდის სამუშაოები, მძიმე ტექნიკა არის მობილიზებული მაქსიმალური რაოდენობით, რაც შეიძლება. Mașvelebi, ყველა იმ ლოკაციაზე, სადაც უკვე უბედურება მოხდა, ბუნებრივია იქ არიან და სხვადასხვა ლოკაციებზე გადაადგილდებიან, თუ კი რაიმე შეიძლება, ვინმე დახმარება ჭირდება, ყველას უკვე დაეხმარენ, მაგრამ დამატებით, თუ კი რაიმე საჭიროება იქნება, ისინი მზადარიან ამ დახმარებისთვის. ეს მარისი ძალა არის, ბატონო, რაი მაგალითად სუფსაში ცენტრალურ გზაზე რამდენიმე წუთი წინ გადავიღეთ ადამიანები, რომლებიც გვეუბნებიან დილის 8 საათს მერეოდებენ მაშველის პირველი სართულები დატბორილია, ცირეწლოვანი ბავშვებით მეორე სართულზე არიან მამაში, მაშველებს ელოდებიან. ესენი ვიცი უკვე ყველაფერი, ჩამოვიდი დეტალურად გავეცანი ამ ყველაფერს. იცით რა არის ამ შემთხვევაში, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ხდება რისკების შეფასება. Sadat meti riskia bunebrivia pirlish mekhandre mashveli midisit da ar arsebos am tsutas adamiani romelsats vkat ragatsa saptkhe aks da imas arekhmarebian da bunebrivia შედარებით ნაკლები, სადაც საფრთხეა და ამ წუთიერ და მყისიერი საფრთხე არ დაყმეს მაყოლა საშუალოს, ასეთ სიტუაციაში უნებრივია შეიძლება ვთქვათ, უკუდნავ დაგვიანებით მივიდეს იმ ადამიანთან, ვისაც უბრალოდ დატბორილია პირველი სართული და შეიძლება წყლის ამოტუნვა გახდეს საჭირო. ეს ოდნავ მოგვიანებით ხდება, უნებრივია პირველ რიგში მაშველები და უწყებები და მისი წარმომადგენლები მიდიან იქ, სადაც არის საფრთხე და სადაც მყისიერია საფრთხე და ამ საფრთხის გასანეიტრალებლად ბუნებრივია. ამასთან დაკავშირებით დამატებით, გეოლოგებიც მუშაობენ, იმიტომ რომ იმხელა ნალექი მოვიდა, რომ გააქტიურა მიძინებული მეწყრული ზონები. ამასთან დაკავშირებით ცალკე შეფასებას აკეთებენ და ამან გამოიწვია უდიდესი ტრაგედია, რომელიც უკვე მოხდა, მაგრამ ხარ რისკებზე ფიქრობენ და ყველა სამუშაოს წევენ იმისათვის, რომ რისკები მათ შორის გამოიწვიოს. პირველ რიგში მოკლედ მიდიან იმ ადამიანებთან, რომელსაც ჭირდებათ მყისიერი დახმარება. ზონა ბევრ ადგილზე დიდი ხანია, ვიცი ადამიანებს წლების განმავლობაში ამბობენ, მათ ჭირდებათ სანიაღვრე არხების გამართვა, ჭირდებათ ნაპირის სამაგრის სამუშაოები და დღესაც ვისმენთ ამ ადამიანებს, რომ წლები ეთხოვენ დახმარებას და უშედეგოდ. გარდა ამისა, ერთი მთავარი პრობლემა ეს არის,
ხაღოზის მოპოვება არის ხსმენია თუ არა საქართველოს პარლამენტში რა ხდება გურიაში როგორი ტიპის მოპოვება ამაზე არაერთი განცხადება არაერთი აქცია უნახეთ თუმცა შედეგი არის ის რომ დღეს ვიღაცები ვინც ვისაც აქვს ამ შესაძლებლობა Moglet, ჩვენ ეხა არ გადავიდეთ იმ ფაზაში, ხეთქის ჭრას რომ აბრალებდნენ 65 ჰექტარი ყინულის მწვერვალიდან და მთიდან და კლდიდან დაძრას, ნუ გადავალთ ამ იმას, შეიძლება ისალკე რაღაცა პრობლემებზე საუბრობდეთ და არ ვერიდებით, მათ შორის თქვენ ძალიან კარგად გახსოვთ რამდენიმე დღის წინ ჩოხატაურთან დაკავშირებით იყო ჩვენგან შესაბამისი რეაგირება იქ ჩვენ მართალმწყვანს აღარ ვარჩევთ, ვარჩევთ სიმართლეს და ვამბობთ რომ სადღაც რომ იყიდება თქვა პარკის ნაწილი იმისათვის რომ იქ ბანკი აშენდეს ამის გაკეთება არ შეიძლება იმიტომ რომ კანონს ამგვარი დეკლარაცია შეუძლებელია მაგრამ მეორე მხრივ ხა ქვაღორზე ვილაპარაკოთ რომელიც დაკავშირებული შეიძლება არ იყოს იქნება დამაზიანებელი და საზოგადოების ახლავე საზოგადოების შეცდომაში შეყვანის ძალიან უსუსური მცდელობა ამიტომ მოდი რეალობაში ხედავთ ხალხს რაც შეეხება ნაპირსამაგრებს არის 10-ჯერ და 10-ჯერ მეტი შეიძლება პირობითი ნათქვამი იყოს მაგრამ რეალურად გაცილებით მეტი ვიდრე იყო და ბუნებრივი ამის კეთება და ამის ასეთი ინფრასტრუქტურული სამუშაოების გაგრძელება ხდება და ჩვენ ვხედავთ რომ არის ადგილები სადაც არასდროს მათ შორის ჩვენი წინათავების ადამიანები საბჭოთა პერიოდის რაღაც სამუშაოებს მოიხსენებენ ხოლმე დადებით კონტექსტში. კი ბატონო, რაღაცები მაშინ კეთდებოდა და შეუძლებელია, შეუძლებელი ეგონა უფრო სწორად ბევრს, რომ ისეთ ადგილებს, სადაც არასდროს არ ყოფილა არც ზა და არც რაიმე ინფრასტრუქტურა, იქაც არის დღეს ამ შეუძლებლობის მიუხედავად, ამ არასწორი წარმოდგენების მიუხედავად. სალომე ზურაბიშვილზე მინდა კითხოთ, პრეზიდენტმა თქვა, რომ ევროინტეგრაციის მოტივით მიდიოდა ევროპაში, მიუხედავად იმისა, რომ მთავრობა მას უარი იყო. აქ ძალიან მარტივად არის. ეს დავასრულეთ, ხო? კონსტიტუციის 78-ამდე მოკლედ, ანუ ეს გავალდებულებს, ამ ყველაფერი გავაკეთოთ ევროინტეგრაციისთვის. Mă martie am băut. Martie. 78-ამდე. 78-ამდე მუხლი. გულისხმობს რომ ყველა ფერი უნდა გააკეთოს ევროინტეგრაციის გზაზე. საუბარია სახელმწიფო ინსტიტუტებზე, სტრუქტურებზე, თავისი უფლებამოსილების ფარგლებში. ამ სიტყვებს თუ გამოუტოვებთ, შემდეგ მივიღებთ შეცდომით მოცემულობას და მანიპულირებას უხეშ, რაც სამწუხაროდ გუშინ ქალბატონმა სალომონ გააკეთა. ანუ თავის უფლებამოსილება ის რაც ნიშნავს მაგალითად ქალბატონ სალომეს ევალება, რომ პრეზიდენტის იმ უფლებამოსილებაში, რაც არის, რაც უწერია კონსტიტუციაში, ყველაფერი გააკეთოს ევროინტეგრაციის გზაზე და რაც არ უწერია, იქ მიდის. ანუ შენ რომ არ გეკითხება ადამიანი, იმ საქმეს არ უნდა აკეთებდე, თუ ამის დელეგირებას თავრობას მოქცევს, მაშინ უნდა აკეთებდე. მაგალითად, მას შეუძლია პოზიტიური როლი შეიტანოს პოლარიზაციის პროცესში. იმ დროს, როდესაც აღვივებს პოლარიზაციას, მაგალითად, მას შეუძლია თავის ქვეყანას მხარი და უჭიროს თავისი განცხადებები. ამ დროს ის ამბობს, რომ არ ვიმსახურებდით და არც ახლა ვიმსახურებ. ანუ სადაც მან ევროპისათვის, ევროპულობისათვის, ამ ქვეყნის ევროპული ოჯახის უფასოვანი წევრობისათვის უნდა გააკეთოს საქმე. იქ აფუჭებს და სადაც მისი საქმე არ არის, იქ ვაკეთებო იბრალებს და ამიტომ მარტივია ყველასთვის გასაგები რომ იყოს, იქ წერია თავისი უფლებამოსილების ფარგლებში და თავისი უფლებამოსილება სადაც არის, იქ აფუჭებს და იქ როგორ გააკეთებს, სადაც მისი საქმე არ არის. ნიკამ ელიასთან დაკავშირებით უნდა კითხოთ, აი როგორ ფიქრობ რა ჩვენა სტრასბურგის გადაწყვეტილება ნიკამ ელიასთან დაკავშირებით. თქვენი აზრით, რამდენი სწორია 20 ივნისის საქმეზე დაკავებული მელია, სწორედ გახარიათ გადადგომა რომ მოეყანა არგუმენტად რომ მისი დაკავება პოლიტიკური იყო, რაც საბოლოო ჯამში არ გადასწორდა. მაშინ ყველა ლაპარაკობდა სამწუხაროდ არა მხოლოდ ქვეყნის შიგნით, ვისაც ამ ქვეყნის დაზიანება უნდოდა და ქვეყნის შიგნით ასეთი სამწუხაროდ ბევრი მოგვეტოვება და მოიძებნება, არამედ ქვეყნის გარედანაც ძალიან ბევრი ადამიანი, მათ შორის ჩვენი მეგობარი ქვეყნის წარმომადგენლებიც კი საუბრობდნენ იმაზე, რომ ეს იყო პოლიტიკური დაკავება და აღმოჩნდა, რომ ეს ყველაფერი იყო თხული. ანუ თვეების განმავლობაში ადამიანებს თქვენში ზოგიერთმა ტელევიზიამ, ზოგიერთმა NGO-მ, ზოგიერთმა პოლიტიკოსმა ქვეყნის შიგნიდან თუ გარედან თქვენში უჭედეს, რომ ეს იყო პოლიტიკური დაკავება, სტრასბურგმა ამ ყველაფერს სიუცხვალი გადაასხა და თქვა, რომ ეს არ იყო პოლიტიკური დაკავება და დაკავება იყო კანონიერი, მოტივიდან დაწყებული, დამთავრებული მის ფორმალურ მხარეს. აქედან გამომდინარე, ან გახარია ის გადადგა, ახლა ჩვენ კითხვები გვაქვს, რისთვის გადადგა გახარია? როდესაც ყველაფერი თურმე კანონიერი ყოფილა, ეს ადამიანი პირიქით პოლარიზაციის, მაშინდელი იმპოლარიზაციის და თითქოს რაღაც ესკალაციას რო გამოიწოდა, მერე ეს დაკავება ამის სინამდვილეში შესამცირებლად კი არა, გასაღვივებად გადამდგარა და ანუ ჩვენ რო ვეძახდით, რომ უღალატ ამ კაცმა თავის გუნდს, წეს რომ დადის იქ და მერე იმალება იმის ვიდინა ივანიშვილის სანქცირებაზე რო ლაპარაკობენ და პარალელურად ეს რომ ჩნდება ასეთ შეხვედრებზე და მერე რო უარყოფს უბრალოდ თავის დასალევად ვიყავით, ვინმე წარმოიდგენდა რომ
Gheorghe Gaharia, Gabedauda, ei picrebda, antaușebda, antaușebda, vizina Ivanului Sancțeze, sau basan am aset, șehodraze, misula, san, igavla, sa, hoveri picrebda, am asma grav. Ic adres, ic picres, hola periga, achetes, dar vezi că achetes moțemulova, rom, nic amelia, dacă aveți basan, dacă aveți, hola de autoritatea, sa sa mai Sofliosit, cu om, cu Ilia, misi politicuri, dacă ai basi marșier, risco, da, sa ca o vede, da, ca o școală, formalul, da, ca o școală, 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 da, ca Gushin, tu gushin, ți-i nechila strasbu, izgadat cu teleba, turme, ca de sad gomi, chiar, araperi, ubralo, tu canonul schi, car copila, atara, u canonul bat chiar copila, dar risul izgadat gahla, escați, alba, tu cuie martiva, da sad genia, mașini, lode sad, meorem, ce se buleba, halela raionul, sacre buluși, sadat mas șezlo, adgada coaliția, da, la gana, sunt drăguț asta, meti ram, ce se buleba gunda. Aurelis, vezi, da, care va fi lis, conferințe, se gorșie acasă. Salian menișnă, mă pierdat, ești ședareba, rodesat studenti Abralevs, profesors, misarumate blugas. Mă picrobrom, ședareba, tu nebaz damstaut, da, argau ca Daniel Debi, albatrom, gava critique, am musazreba, si kina gaun din arerom, arasori ședareba, ce mi-a zrit, imitorul armgoniarum, ceni. Da, ceni europeni, megobrevis, megobari, kvekanevis, demokratii, haris, kisi, ei gans haldebu, de se pune zgar, rogurs, cu atât romelime profesori, romelime profesori, dar tu de tu sodna, esert, da, meore. Ari, ce-mi spune, bi, rodusat, profesore, bi, arasa martelianat, ucerin hume, dabal, kulas, studente. Sa se ce-mi spune, bi, ce treba. Homar guac, sa se mulne nesa, sa cum da, mi tu mete, sim pierdu pe psihologie, schvaze gatile bit arcine bulia, schvaze gatile bit mumza de bulia, studenti, tato mi cea greba, mașini scurt ca și dar bit, e sa rispola ze relevanturi kitva, ari cea greba, ari cea greba, ari cea greba, e sa ari istori, moțe mulu bani, tot, hava de euro ca și vis. Gamă cu nebul, criteriul meu bidanat, cven vart, moțina o ebit, cven vart, arcine bulebi, reforme bit, recomandație bit, șesul bit, da, se șemdec. Da, ratom ca ți se hteba rom, profesori, studenti, scurse, chatoeba, șeleba, cidilobdes, da, scuas avansat, gasagebi, arcșurs, arvedrebit, kibatono, da, kviharia, scuisit armate, ba, ce nimeni gobari, cred că ne-am zis, da, omșim copii ucrainiți, gasakutrebit, magram, am isponze, ragața ise din mizeze, bitromezeț, sau brobeno, este șeleba, arik, osmartali, ce n-ar una da uiciagros, ce n-ar una da uiciagros, da, ara, am isponze, roisat prezidenti ambos, rodesat. Pirikit, holaperi unda gavaketot, da, unda mi-i vihot samarteliani gadat cu tuba. Tu i kneba gadat cu tuba samarteliani, mașini sa cartulo upirogot mi-i reps. Candidati status. Tu i kneba ara samarteliani, kide, vezi nici n-au snom, mașini pirikit. Sakme homar guap, șeleba dai sa skitva, helis corasta, ruseti mi-i martule, ruseti se scoca narunda și ia tovon. Imitom, tu armate bulia, tu criteriul meu bit perioada gâzia, tu upro meti reforma, upro pozitivul reforme bia, upro magalia democratie scharitski, mașini rogor și izba, sakartul os mitoeba, i se rom ragața ruseti i sargafte. Da, mă întreb, mă întreb. Da, Pizina Ivanișului, Siracle Kobachidzis, da, Aha Kaladzis, Banerebi Gamopine, Tiah, Chuen Mihalo, Tisadamianebi, da, mașini, mas arconda, isetina menat, cam rosakatul uragat, azarim sahurus. Da, dres, amadamian matkwa, sa parlamentul tribunidan, sa zugadobrim, auzkabeltan, kwekni, șignita,
Garet, titkos, es argadis. Cuecni șignit n-at cuami, da. Mant cua, rom, Sakartvelo, Sakartvelo, sora dar mi-i cuca, intra de statusi, es ariho, șet, tomada, es go gapt hileba, da. Cel șmenguitra, parlamentare, Sakartvelo, parlamentare, sa zuga doiba, sa parlamentul, tribunalul, recomandațiile, suldevan, hot, formalurat. Luizat, hlalazem, catri și impasibilă. Ceni, europeli, partenerii, da, hedatum, șmenguitra, hanaz, mai zidam, mai zidam, hlalazem, catrat, ambubin. Rom, sami recomandația ca utsrulat ce srulebuli. Dar n-a ce ne brigă, n-a ce l-o brigă, i-i de samușau, președinte, am văzut, hola formalura suldeba. Anu, hola ze, metat, discuția și rom șef divat, și juristan. Tundat studenții, sudișe de reba, ce mi-a zis program, studenții, profesor tan, ca ce a gândit, usa marco, bizgam, rom ședis, ce pase basan, dacă aș fi discuția și. Dar mă uit, am studenții, hare, scopi, adamian, mi-a zis, o dacă ți-a vrut, rugori, alegori, gava, că am zis, și aduce rom, am bob de rom, ara, sami de aut, hiki, ara, sai tu targetul, trimis nișani. Ești gava, că ta s-a cartulat prezident, mă da. Ara, ris, mi-a competențe, ce gava, că te-ai rom, ce v-a spus, recomandați, sunt valoare seba, gava, tare, reforme, bi democratic, hare, scopi, gava, un jobeset, economica, gava, un jobeset, sigaribe, șeva, sigaribe, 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 șeva, țiret, uzdati dan, uzdati procenti dan, ca neheur, da, sigaribe, economica, gazr, dili, da, gușim, la pare că putem, ca Nicolae, e magaltat, e tamoglegi, context de anamoglegi, imigrația, da, migrația, mașini, rozizat, urasia, ta se mete, ia ni, urasia, stormi, sunt de gasuli, uarcopiti saldo, profesorat, da, e clar, izormuz, da, ti, ta se, ce o tameti, modi, am cipre, scadava, lotuali, tuili, ai snom, uzdati procenti, da, ganahev, da, sigari, be, izganahev, revoluția, lianu zimia, imitorul, hutmeti procenti, taxmeti procenti, adamiani, sigari, e saris, monacem, sopliu bank, sada, divardam, sopliu bank, izmonacem, zvecnobi. Da, veți nu bine, să acceptați monedele. Când zgirceutrăm, când zgirceutrăm, gai, sunt, gavige, gavige, mi-ți arăt, tot mai procent și aria, nici nu da, zurnul n-a avut amaze. Etiț amit, momiți venit, tot mai tiț adam etiț ahlas, e magic, iar asia, arari, este. Ma asia, izda, isia, este, argvinda, halho, tam șuid, tam șuid, etiț amit, tam șuid, tam șuid, pe microfonul mai este aici, ce nu mai este. Nahet, nahet, e ca getcut ragat. Struili am, sopliu bancis monacene, dar nahet, da, zic, da, nahet, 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 umzime siram, umzime siram aris. Magram, aris 15-16% am de ce am usul. Iko odzdat. Dar cum am dreptul să harc ucet? Partiaș, dar omul partiaș a zis să cure. Odiș, mi-ar fi al meu șerul. Când tu microfonul ți-a zis, tău cum domnul va șerul moș deva, ligat să zeva. Arau, es, ho, nu te rămi armin, dar om că am ustes rom, îți odes ma cure. Mem, ma cure bel ma mi da îți odes cu niște. Tebe pirul, scot armat, gen, cu armeș tura. Tebe pirul, iar. Ia mă cât să arăți problema. Am acoperit mitrom, magalitatea a ați cadet trom, ruble bitau și acum vreți să ne aveți să zicem o care scolot. Am eu ia mă cât. Ia mă cât. Ia mă cât. Ia mă cât. Cu ce n-am zgâsit? Cu buieb samas. Ho, gavige. Da am zgâsit. Ho, da am zgâsit. Cu ce n-a gicuat asta? Gavige. Ei, ha, ei tiragat de formis gamo. Formis gamo. Tu te costi cuiul. Ai zis ruble bitau și acum vreți să acum vreți să ne aveți să zicem o care scolot. Amas cadrul lob. Da, ha. Rogorari. Ei, vici zustat. Sustat vici bevri ragaț. Acum am înțeles. Acum am înțeles că este amit. Anu, ca am tipor, am din puțin să scargeaus. Halki, am din puțin să scargeaus. Gama, ești cartul lui Halki, spultar, zgacetebul. Ai, ești cartul lui Halki, spultar, zgacetebul. Ești bizinia Ivana Șului, spultar, zgacetebul. Da, paneri gamu, acrat, rupa, mă, acrat, bizinia Ivana. Mala, utrat, nici n-au scăzut. Paneri, nahet, ai, ras cadrul. Te tita, mam, tamam, taure bine, ti se ha. Ras, e se romet, cu te se, gada, hrili, tavit. Ești mas, ar nici n-au scăzut. Arnish n-au sehat dat zabva, nimic ebis, imasrom, iam și meșin de voda, culigam iskeva. Curat gabit, m-am isminet. Ragaz gaketa, Europa și ispul, ragaz gaketa, sahem tipul, da, hauhi spul, ragaz gaketa, bizina Ion și ispul. Anu, ak davat erotrum, iz gaketa, Europa și ispul, tic davat erotrum, iz gaketa, hauhi da sahem tipul, da, davat erotrum, iz gaketa, bizina Ion și ispul. Ras, ra, ra, speculația și dihada, ari zalem, dare, iar campania, i se tiro, mă zic, am nimic, mi-s armeșinia, dar dacă vă cate, ucas rog. Asta rog, cate, rog. Mem gonira, arape ram chovia. Nahet, arapes. Arapes argebnet mes. A gamovakrat rom 10 milioni rogo daiharje, arts ki gaakhmo. Kargi, kargi. Eurokavshirs.
America și Rețetul Statelor. Am cocană și rat, kihuatele, bătălui, ce în hola pes, v-am băut, aha, nici n-aut, madlo, bepsat, vuhtit, macioris, tkven, amas, malavt, malavt, copila, și într-o biro pozitiv, uri, nu se visează, tot arga ghișuia. Da, ara, aha, gutspel, madlo, bepsat, vuhtit, ahlat, macioris, aha, tkven, rom, tamana, hetes, moțemuloba, ert, care s-ar fi, euro, au și rispuri, da, hađuli, euro, care s-ar fi, sa hem, te poți stanca, da, hađuli, mesa, nu, care s-ar fi, vizina, eu, nu, rispuri, da, hađuli, sami miliardi dolari, scoata, șoris, romansa, tkven, arah, se ne vtome, da, uar, copit, context, și ragațas, ragațas, a gori, vtome, da, amit, omeha, medat, tkven, rața, nu, navica, ma tot, es, hal, sa ara interesez, hal, sa interesez, simartele, is, simartele, romansa, tkven, are obnebit, tkome, is, simartele, gabione, da, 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 gabione, რომ 30% დან განახევდა სიღარიბე არ მინახია მე ადამიანიო რომელიც რაღაცაა სიღარიბიდან გამოვიდაო ეს არის თქვენი ტყუილი კონტექსტი კი არ ვამახინჯებს სიმართ თქვენ ტევე პირველი რომ მე მეტყვის კონტექსტს ამახინჯებს მეტეორი მეტეორს ახსენებენ ხომ ხუმრობით მაგდროს მაგრამ აქ არ გვეხუმრება ეხა არაფერი ესეთ მდგომარეობა გვაქვს ნაღდათ არა ნამდვილად და ამიტომ თუ შეიძლება სიმართლეს გაუსწორეთ თვალი აი აქამდე რო დახვალთ მე ერთი მაგალითი რატომ მოვიტანეთ თქვენ სახესაჩვენებს უბრალოდ რომ ღრუბლებს თავის ახლობლებს ვენახების თავზე ყრიან და ფანტავენ ხოლოდო ამასაც რო იკადეთ მე არაფერი აღარ გამიკვირდება არც ერთი სხვა უფრო დახვეწილი ტყუილი უფრო თქვენ აპირადა თქვენ არ გიკადრიათ ეს რომელი თო არასწორი ინფორმაცია ჩემთან გავხსნებული თქვენ პირადად საუბრობ კარგი გურიაში სადაც კატეგორიულად მალავ 30 მილიონის ამბავს ხალხი იყრება რამდენიმე მილიონი ადამიანები გაბიონებს ითხოვენ წლების განმავლობაში და ხელისუფლების ნახეთ ოზურგეთში გურიაში ბევრი რამ კეთდება მათ შორის რა თქმა უნდა ისე როგორც ყველა რაიონში ევროკავშირის თანხები იხარჯება და 100 იმდენი იხარჯება საქართველოს ბიუჯეტიდან საკმაოდ გაზრდილი თანხები ის რომ არასდროს რომ არ ყოფილა ისეთ სოფლებშია მისული წყალი gazi, infrastructura, asfalti, betonis, gzebi, ეს ხო იცით. Amas ratu ar laparakot. Marto ert khares rom laparakot. Akidan gamomdinare. Rodesa chven vitit rom infrastruktura arazrot rom ar qopila ase soplebshia misuli. Tkven amas kera sadats ar aris misuli, kholod imas ashukeb. Es aris nu dabio PR da machuri ra magalit me mogitanet is. Akidan gamomdinare, realurat კარგი რა გინდა მივუბრუნდეთ სტიქიას ერთი კითხვით რა შეიძლება დაზარალებულებს ასე ძალიან ბევრია გურიის რეგიონში ჩახატაურში და ლანჩხუთსა და ლოზურგეთში ამასთან დაკავშირებით რა იმის პირველადი გეგმა თუ არსებობს აი როგორ მიიღებს ეს მოსახლეობა დახმარებას რა ფორმით იქნება ეს ყველაფერი აი მე ხა მიდის მონაცემების დამუშავება სამწუხაროა რომ ბევრი ოჯახი დაზარალდა ნუ ახლა ყველაფერი შედარებით აქაც სამწუხაროდ ამ სამყაროში რა ვიცი ხარ რა ენა მოგიბრუნდება რა უნდა ილაპარაკო როგორ სამძიმარიც კი როგორ უნდა უთხრა იმ ადამიანებს რომელსაც 11 და 12 წლის ბავშვებს ერთ ეძებენ და მეორე დაღუპული აღმოაჩინეს იქ არ ვიცი უბრალოდ სიტყვები უზურია და არა ადამიანური ტკივილია არ ვიცი ჩვენც ხა ამბოლ დროს მე მაგალითად ერთ-ერთი ჩარტი დროს და უბრალოდ კამერის წინ საუბარი გამიჭირდა შოვიდან რო ვერთვებოდი იმდენად საშინელი ტრაგედიაა და აი ამას ვერაფერი ვერ ანაზღაურებს და ვერასდროს ეს ტკივილი ვერ გაუქრებათ მისი ოჯახის წევრებს. მაგრამ სხვა მხრივ ხა მატერიალზეა საჩვენ შეიძლება აღწერა მიდის და ბუნებრივია სახელმწიფო როგორც იდგა ესე იდგება და კიდე მეტი შესაძლებლობებია დღეს უკვე გაზრდილი ეკონომიკის პირობებში და ბუნებრივია სათითაოდ მიექცევა მათ ყურადღება. და სათითაოდ ამ მონაცემების დამუშავების შემდეგ კომუნიკაცია შედგება მათთან, მაგრამ გრძელდება ეს პროცესი, ხა დახმარება გრძელდება ადამიანებს ჩვენს რომ მოდიოდით რა გზაზე. აგერ ცენტრალურ გზაზეა, წყალი იმაზე ასფალტზე გადმოსული და ცენტრალურ გზაზე საჭიროებს ხათ რაღაცა სამუშაოებს. აქედან გამომდინარე ხა ხიდების აღდგენა იწყება, ძიმე ტექნიკა მობილიზებულია, ამატებენ ამ ძიმე ტექნიკას და მუშაობა მიდის იმისათვის რომ ერთი ზიანი იქნას ანაზღაურებული, რაც მატერიალური ზიანი ადგებათ ოჯახებს, მათ შორის ფათაშორის ამაში ვერ ყოველდღე ხა ადგილობრივი მეუბნებოდნენ არის რამდენიმე ადგილი სადაც განსახლებისთვის გამოყოფილი თანხები უკვე გადახდილია და
aset sunepsi, ehla zlobenom da hartsmonodom uko gadaxtili, sadats akt kompensatsiebis tsin asar, anu metsqob zonebi ro im ojakhebidan sheleba gaqvana, ide upro dachkardes, tvat tu ik magadot geologebla, tkves rom aris ragatsa mtsire shansi riski mtsire 1%-ian rom ik sheleba ragats metsqob zona aris, me metsqeri mizinebuli aris gaaktivuruli, bunebrivi amaze gadaitanen aktsins da aset sakitkhebze midis mushaoba. Da, scuam chiar, ne vrem ca materialul zianze maximalul cu oratorul să ne ajute noi, soldatii care să ne zgâure. Ce zimă trebuie? Nu am văzut. Nu am văzut. Microfonul. Și cum am ucamdinat, ce Stekhis gamo sakmaod rtuli vitareba Guriashi sopel Jumatshi mashvelebma erti arasrul tslovnis tsxedari ipoves. Sopel Silaurshi ki aghmochenelia 80 tslis khalis tsxedari. Mashvelebi am droisatvis ert adamians isebezeben. Shinagan sakmeta saministro regionshi mqop mosakhleobas mouzodebs tabi sheekavon gadaadgilabisagan da samartval damtsvolta mititebebs daemorchilon. Premieris davalebit mtavrobis administratsiis regionebtan urtiertobis departamentis uprosi uko Stekhis zonashi Adgulze arsebul vitareba sahla Darajan Chikvadze gagvatsnobs Darajan pirdapir etashi khalkismet. Ori Dagopoli da erti dakarguli zalian mzime shetegebia Guriashi Stekhis shetegad am tsotebshi maulonebis mtavari epicentri aris sopeli Jikhanjori sadats mashvelebi ukve randomime saatia arasrul tslovans ezeben samzebro samushoebshi chartulia rogorc tsotskhali zala aseve mzime teknika shegakhsenebt rom arasrul tslovani sakhshi marto imqopeboda ra drosats mezquli protsesebi ganvitarda da mitsismasam Sahlim Tliana Zaiho, Kueram Deni Mesatia, Mimdinariops, Samzebro, Samusha, Bisopriskan Mimavali, Oelaxaris, Titk Mistazia, Nebulichak, Eligadad, Gileb, Sheper Hebulia, Samartaldam Savabim, Hopebiana, Lokatsieb, Zeda, Isini, Usap, Hobidan Gamum, Dinari, Arushab, Mokala Kebs, Automobile, Bita, Ram Deni Mesopeli, Andros, Degare, Samparosaris, Moskotili, Rogots, Lanchochi, Aseve, Ozurgetis, Municipi, Palitetshi, საგანგებო რეჟიმში მუშაობს ყველა უწყება, მაშველებთან ერთად სხვადასხვა სამსახურები არის ჩართული სამძებრო სამუშაოებში, მაშველებმა შეგახსენებთ რომ 10-ზე მეტი ადამიანი გამოიყვანეს უსაფრთხო ადგილას, გადამოახერხეს მათი გადარჩენა, მათ შორის არიან მცირეწლოვნებიც, სალიკვიდაციო სამუშაოებიც მიმდინარეობს პარალელურად გზის გაწმენდითი სამუშაოები, ასევე ელექტროენერგიის აღდგენითი სამუშაოები აქტიურ რეჟიმში ხორციელდება. Სამწუხაროდ გვაქვს სხვერპლი მოსახლეობაში, მინდა სამწუხარება გამოვთქვა და მიუსამძიმრო მათ ოჯახებს. Ამ ეტაპზე გარდაცვლილი არის ორი ადამიანი, ერთი მათ შორის არის მოზარდი ბავშვი, ერთი მოზარდი ბავშვის ძებნა გრძელდება ლანჩხუთში ამჟამად. Ჩართული არის სამაშველო სამსახური, ჩართული არის საგზაო დეპარტამენტი, ეს ფაქტი მოხდა მეწყლის ჩამოწოლის შედეგად, ამიტომ მძიმე ტექნიკასთან ერთად მუშაობენ ცოცხალი მაშველი ძალა. დანარჩენ მთლიანად რეგიონში მნიშვნელოვანი ზიანი მიადგა ინფრასტრუქტურას, დანგრეულია ხიდები, მოწყვეტილი იყო მოსახლეობა, თუმცა ყველასთან მოხდარია კავშირი, ყველასთან მიმდინარეობს კომუნიკაცია. Დამძიმე მდგომარეობა გურიის რეგიონში, ორ მუნიციპალიტეტში, ლანჩხუთში და ოზურგეთში. გარდაცვლილია ორი ადამიანი, ერთი მცირეწლოვანი და ერთი წლოვანი ქალბატონი. ერთი ადამიანი ბავშვის ძებნა გრძელდება. მობილიზებულია ყველანაირი მაშველთა კორპუსი, ადგილობრივი ხელისუფლების, ადგილობრივი მუნიციპალიტეტი. Დამძიმე მდგომარეობა წაღებულია ხიდები, სკოლებია დანგრეული. Უხმან ალექმა საკმაოდ დიდი ზიანი მიაყენა ლანჩხუთისა და ოზურგეთის მუნიციპალიტეტებს, განვითარდა მეწყრული პროცესები, დაზიანებულია საგზაო ინფრასტრუქტურა, წაღებულია ხიდები. სამწუხაროდ სტიქიას არ ჩაუვლია მსხვერპლის გარეშე და გვაქვს შემთხვევა ორი გარდაცვალების, ერთი მოზარდი და მეორე ხანში შესული ადამიანი. საძიებო სამუშაოები გრძელდება ერთ მოზარდთან დაკავშირებით.
Stiki zona și imprepevia, rogor sa adgilobrivi, a se vede centralul Rihali Suplebis, armă madgenlebi, tramit se de cani șnulia, sagan gebošta, biscdoma, da, amișeb de cuke, kake teba, da, mete bitkan, schadebe, bi region și arsebul, dgomari obesanda, ca și rebit. Ești copil de pe Richard, o stiki zoni, de unde da, regen, și guazemat, loba da, regen. Gurieși de atriale boli tragedii zgamu, hrmam cuharebas gamu, tkuam Sakartvelos premier-ministri Romulmac samdzimris cereli socialur kselši gaugcela. Amdzimic utapši viziarebs tihii šedegad dagupulta ojahebis evrabisat uahloblebis mcuharebas datanat gomas vucxadeb mat. Sahamcibo qvelopir sagatebs dazarelebulta da sahmareblad sruladaris mobilizabuli qvela sahamcibo utqeba mimdinareobs aktivuri samashvelo samdzebro gonis zebebina tkuamia Irakli Gharibashvelis cerelši. Gamam tsukhareba gamtkva sakartvelosi vizitit mqopma evrokavshiris umaglesma tsarmomadgenelma Josep Borrellmats. Neba miboțet gamomxato chemi gulis tkivili guriaši gardaisvala bavshvi meçqeris gamo es zalian mtkivneulia matsuxebs is fakti rom dakargulebs jer kidev ezeben imedi maqs chanmtels ipovit qvelas Batum Borrells me mida maldoba utkhra misi samzimristvis me simida chveni mtavrobis sakhelit Samzimare utra, uriași, gardasrul arasuțumanis, ojafse, samzimare de tragedia. Sakartvelo isev shedzra stekhiorma ubedurebam guris regionshi dzlieri tsvimi shedegat chamotsorul mezqers adamianta sitsotsxle sheetsira gardatsulta ojakhebs tbilisis meri kakha kaladze usamdzimrebs mteli gulit viziarebs stekhi shedegat gardatsulta ojakhebis tsevrebis akhloblebis mteli sakartvelos gulis tkivel stekhi zonashi mobilizebulia qvela sakhamtsipo utsqeba mimdinareobs samashvelo samushavebi natkvamia samdzimris tserilshi Guristekhis gamo mozdraoba droebit agrzelulia saerteshoriso mnishvnelobis avtomobilo gzebis or monakvetze am droisatvis daqebulia shida sakhmtsipoebrivi mnishvnelobis shukhuti atsana mamati dzimiti saavtomobilo gzebis meore da metormeta kilometrebze chamosuli mitsis shvavisagan gzis gatsmedi samushavebi am monakvetze qvela sakhis avtotransportis mozdraoba droebit klav agrzelulia qvela sakhis avtotransportis mozdraoba agrzelulia saerteshoriso mnishvnelobis Samtredia Lanchhuti Grigoleti sa automobilo gzebis meurmutse da urmutsda metekusmete kilometrebzec. Gzis agnishnuli monakveti uhvinalekis gamoadidebulma mdinare lesamda aziana. Mozdraobis aghdgenabde avtotransporti imozdravebs saerteshoriso mnishvnelobis senaki potisatvis sa automobilo gzaze. Ახლაკი ვუბრუნდებით ჯოზეფ ბორელის ვიზიტ საქართველოში და პრემიერ-მინისტრთან გამართულ ერთობლივ ბრიფინგს. Საქართველო იყო ერთ-ერთი ყველაზე მოწინავე საიმედო სანდო პარტნიორი ნატოს მისიებისთვის ავღანეთში, ერაყში, ასევე ევროკავშირის ეგიდით გამართულ მისიებში ცენტრალურ აფრიკაში. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა ევროკავშირის უმაღლეს წარმომადგენელთან ერთად გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა. Მისი მეთქმით, საქართველომ ყველგან მოახდინა იმის დემონსტრირება, რომ არ მოითხოვს და არ ითხოვს მხოლოდ დახმარებას, არამედ თავად არის მონაწილე და შეაქვს კონტრიბუცია საერთო მიზნების მისაღწევად. Ჯოზეფ ბორელმა კი განაცხადა, რომ საქართველოს ყოველთვის შეუძლია ევროკავშირის მხარდაჭერის იმედი ჰქონდეს და ევროპას უნდა, რომ საქართველომ ევროპეიზაციის გზაზე წარმატებას მიაღწიოს. Მან პოზიტიურად შეაფასა საქართველოს ხელისუფლების ძალისხმევა, რომელიც ქვეყანაში სანქციების გვერდის ავლის წინააღმდეგ არის მიმართული. Ჩვენ კარგად გვესმის ის რთული გეოპოლიტიკური ვითარება, რომელშიც დღეს ვიმყოფებით. Ალბათ ასეთი გამოწვევის წინაშე არ მხოლოდ ჩვენი რეგიონი და ჩვენი ქვეყანა, არამედ მთლიანად ევროპა, ევროპის კონტინენტი არ ყოფილა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ. Რუსეთის შეჭრამ უკრაინაში და აგრესიამ და ომმა, რომელიც მიმდინარეობს და რომელიც არ ჩერდება, შეცვალა მთელი მსოფლიოს დღესდღეობით, რაც რა თქმა უნდა არის დიდი გამოწვევა ჩვენი ქვეყნისთვისაც. Ჩვენ სპეციფიურ მდგომარეობაში ვიმყოფებით, ვინაიდან ჩვენი ქვეყნის 20% არის დღესაც ოკუპირებული. Ჩვენს ტერიტორიაზე დგას რუსული საოკუპაციო ჯარები. Პირველი ომი ჩვენ გადავიტანეთ 2008 წელს, ეს იყო
დამაგრებელი ომი, რამაც ასობით ჩვენი თანამოქალაქის სიცოცხლე შეიწირა, მძიმე ფასიკოს გადახდილი მსოფლიოში მშვიდობის დამყარების პროცესში. საქართველო იყო ერთ-ერთი ყველაზე მოწინავე საიმედო და სანდო პარტნიორი ნატოს მისიებისთვის. ავღანეთში, ერაყში, ასევე ევროკავშირის ეგიდით გამართულ მისიებში, ცენტრალურ აფრიკაში. ჩვენ ყველგან მოვახდინეთ დემონსტრირება იმისა, რომ ჩვენ არ ვითხოვთ მხოლოდ დახმარებას, არამედ ჩვენ თავად ვართ მონაწილენი და შეგვაქვს კონტრიბუცია საერთო მიზნების მისაღწევად. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ყველაზე მჭიდრო პარტნიორები კოორდინირებულად მუშაობდნენ საერთაშორისო დონეზე, რომ იზოლირებული იქნეს რუსეთი და დიდად მივესალმებით ამ მჭიდრო თანამშრომლობას, რომელიც სანქციების გვერდის ავლის წინააღმდეგ არის მიმართული ქვეყანაში. მნიშვნელოვანია, რომ მკაფიოდ ითქვას და იქნას აღიარებული ის ფაქტი, რომ ბევრი რამ გაკეთდა ამ მიმართულებით. ასევე უნდა ითქვას, რომ ჩვენ ძალიან მწუხართ, რომ ფრენები აღდგა საქართველოსა და რუსეთს შორის. ეს საკითხი უკავშირდება საქართველოს საგარეო პოლიტიკის მიმართებას ჩვენს პოლიტიკასთან. საქართველომ ასოცირების შეთანხმების ფარგლებში აიღო ამის ვალდებულება და ევროკავშირში წევრობის მსურველ ქვეყნებისგან ველით თანხვედრას. ამ ეტაპზე ნამდვილად ბევრი მიმართულება არის გაუმჯობესებული. ჩვენ მჭირდება რუსეთის ჰიბრიდული საქმიანობის აღკვეთა, ეს საომარი პროპაგანდა და სხვა ინიციატივები. ზუსტად ამისთვის ევროკავშირში აქცენტი კეთდება დამოუკიდებელი სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერებაზე საქართველოში, მედეგობის გამყარებაზე, ინფორმაციით მანიპულირებაზე, მათ შორის დეზინფორმაციასთან ბრძოლაზე და ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ცოცხალი დემოკრატიული სისტემა არსებობდეს ქვეყანაში და იყოს სამართლიანი ინფორმაცია. ინფორმაციის მიწოდება არის აპრიორი მნიშვნელოვანი ამ დემოკრატიულ პროცესში. ბატონო პრემიერ-მინისტრო, ჩემი მესამე გზავნილი ეხება უურყევ მხარდაჭერას საქართველოს უსაფრთხოების, სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ. დღეს ნაკისრი ვალდებულება ამ მიმართულებით ისეთივე ძლიერია, როგორც ოდესმე ყოფილა. თან უკრაინაში რუსეთის შეჭრის ფონზე გავაგრძელებთ საქართველოს გვერდით დგომას და ეს არ არის უბრალოდ სიტყვები. ჩვენ ამას ვამტკიცებთ კონკრეტული ქმედებებით და ინვესტიციებით. ჩვენ გვყავს სპეციალური წარმომადგენელი რეგიონში და ევროკავშირის მონიტორინგის მისია, რომელიც ქვეყანაში უკვე 15 წელია მუშაობს. ამ 15 წლის განმავლობაში მისია ყოველდღიურად ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს სტაბილურობის უზრუნველყოფაში და დაძაბულობის შემცირებაში. მიხარია, რომ იზრდება ჩვენი მზარდი თანამშრომლობა თავდაცვისა და უსაფრთხოების მიმართულებით. თქვენ მნიშვნელოვანი წვლილი გაქვთ შეტანილი მსოფლიოში ამ მიმართულებით. თქვენს მხარეს ვართ, რომ თავდაცვის ძალები გაძლიერდეს ქვეყანაში ევროკავშირის მშვიდობიანი ინიციატივის ფარგლებში. ამისთვის 62 მილიონი არის დაფინანსების სახით გამოყოფილი არალეტალური იარაღით უზრუნველყოფის ნაწილში. ბატონო პრემიერ-მინისტრო და საქართველოს მოქალაქეებო, მე ვასრულებ ჩემს გამოსვლას იმის თქმით, რომ საქართველოს ყოველთვის შეუძლია ჰქონდეს ევროკავშირის მხარდაჭერის იმედი. ჩვენ გვინდა, რომ საქართველომ წარმატებას მიაღწიოს ევროპეიზაციის გზაზე. ჩვენ გვინდა, რომ თქვენ გაიმარჯვოთ და ამისთვის ყველაფერს გავაკეთებთ, რაც შეგვეძლება. ბრიფინგზე ჯოზეფ ბორელს და ირაკლი ღარიბაშვილს ჟურნალისტებმა შეკითხვებით მიმართეს. ერთ-ერთი ტელევიზიის ჟურნალისტის შეკითხვის საპასუხოდ ირაკლი ღარიბაშვილმა განაცხადა, რომ შაშან, როდესაც ქვეყანა ელოდებოდა სტატუსზე ევროკომისიის გადაწყვეტილებას რადიკალური ძალებისა და მათი მხარდამჭერი ლობისტური ჯგუფების ჩართულობით, ევროპარლამენტში ანტისტატუსის მოწოდების მქონე რეზოლუცია მიიღეს, რომელიც ეწინააღმდეგება ჩვენი ქვეყნის ეროვნულ ინტერესს და ჩვენს მიზანს, რომ ქვეყანამ კანდიდატის სტატუსი მიიღოს. შეკითხვა დაისვა პრეზიდენტის იმპიჩმენტის საკითხზე, სადაც პრემიერმა განმარტა, რომ იმპიჩმენტის საკითხი წმინდა სამართლებრივი თემაა და მას არავითარი კავშირი არ აქვს ევროინტეგრაციის პროცესთან. ისეობრის ასევე საქართველოს ომში ჩართვის მცდელობის შესახებაც, რასაც ჯოზეფ ბორელმა პროპაგანდა და დეზინფორმაცია უწოდა. მე გავიგე, რომ თქვენ მეკითხებოდით მრავალ ფაქტორზე საგარეო პოლიტიკის და უსაფრთხოების მიმართულების მიღმა, რაც უკავშირდება კონკრეტულ შემთხვევებს, რომელიც საქართველოში მოხდა და რომელზეც მე პირადად პასუხს ვერ გაქცემთ. ასევე თქვენ ბრძანეთ ეგრეთ წოდებული მეორე ფრონტის გახსნის თაობაზე. ამაზე პასუხი მარტივია. ეს არის ხმაური, პროპაგანდა, დეზინფორმაცია. შეშლილობა იქნებოდა, რომ ევროკავშირში ვინმე მიფიქროს, რომ საქართველოში ვინმე ომი უნდა უკრაინაში რუსეთის ომის პარალელურად. არ მოусმინოთ. მე ძალიან მწუხარ, რომ ასეთი მცდარი ხმები ვრცელდება, იმიტომ რომ ეს ქმნის პრობლემას. ხალხის მოსაწამლად ხდება ეს ყველაფერი, რომ გზავნილები შეილახოს, რომ უნდობლობა წარმოიქმნას ქვეყანაში. რუსული პროპაგანდა ძალიან ინტენსიურია და ასეთი მიმართულებით თავი გამოიჩინეს მთელ მსოფლიოში. რაც შეეხება თანხვედრას ჩვენს პოლიტიკასთან, საქართველოს პრემიერ-მინისტრმა და საგარეო საქმეთა მინისტრმა კარგად იციან, რომ ამ მიმართულებით კონსენსუსის და ერთსულოვნების პრინციპით ვმუშაობთ.
ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ერთიანი მიდგომა გვქონდეს, რომელზეც ჩვენ ვცდილობთ შეთანხმების მიღწევას. Ჩვენ გვაქვს შიგადაშიგ განსხვავებული მოსაზრებები. Ზუსტად ამიტომ მოვითხოვთ კანდიდატებისგან, რომ ჩვენი პოზიციის თანხვედრი იყოს მათი პოზიცია, იმიტომ რომ როცა ევროკავშირის წევრი სახელმწიფოები გახდებიან, მათაც შეძლონ იგივე სკეთება, რათა თავსებად იყოს მათი პოლიტიკა. Დიახ, საქართველოს თავსებადობის მაჩვენებელი არ არის ძალიან მაღალი. Ასოცირების შეთანხმების ხელმოწერის მომენტიდან მდგომარეობა არ გაუმჯობესებულა ამ მიმართულებით. Ჩვენ გვქონდა პრემიერ-მინისტრთან და საგარეო საქმეთა მინისტრთან ამაზე საუბარი და თავაზიანად ავხსენით მათ ჩვენი წუხილი და მოვისმინეთ მათი მოსაზრებები. გიდასტურებთ, ეს ის საკითხია, რომელიც უნდა გაუმჯობესდეს. Მეორეს მხრივ ვაღიარებთ, რომ სანქციებისგან გვერდისავლის მიმართულებასთან ბრძოლაში საქართველო ძალიან კარგად მუშაობს. Ეს ხაზგასმით უნდა ითქვას, მაგრამ საგარეო პოლიტიკა ჩვენთან უნდა მოვიდეს თანხვედრაში. Ჩვენი მხრიდან გაკეთდა მაქსიმუმი, რის გაკეთებაც იყო შესაძლებელი აი ამ მოკლე პერიოდში. Მე მინდა კიდევ ერთხი იმედი გამოვთქვა, რომ ევროკომისია მიიღებს ერთადერთ სწორ და სამართლიან გადაწყვეტილებას. ჩვენ სხვას არაფერს არ ვითხოვთ. Ჩვენ არასოდეს არ მოგვითხოვია იმაზე მეტი, რამდენსაც ვიმსახურებთ. Ჩვენ ვითხოვთ სამართლიან მოპყრობას. Შარშან, რა თქმა უნდა, როცა მიიღო სტატუსი მოლდოვამ და უკრაინამ, ბონუსად მე ასე ვიტყოდი, მე ამას ვეძახი ბონუს, ვინაიდან ჩვენ კარგად ვიცით, რა თქმა უნდა, ჩვენ მეგობრ სახელმწიფოებში არსებული მდგომარეობა, სიტუაცია, ჩვენ რა თქმა უნდა არავის არ ვედრებით, ჩვენ მხოლოდ გვიხარია მათი წარმატება, მაგრამ მათ მიეცათ ავანსად სტატუსი და უთხრეს, რომ თქვენ უნდა შეასრულოთ ვალდებულებები, რეკომენდაციები. Ჩვენ შემთხვევაში იყო პირიქით, ჩვენ გვითხრეს, რომ ჯერ უნდა შეასრულოთ ვალდებულებები და მერე მოგცემთ ამ ავანს თუ ასე ვთქვათ სტატუსს და. Რა თქმა უნდა, ეს ჩვენთვის იყო საკმაოდ სამწუხარო. Ფიქრობთ, ეს იყო უსამართლო, იმიტომ რომ საქართველომ ძალიან ბევრი რამ გააკეთა ბოლო 10 წელიწადში განსაკუთრებით და ჩვენ ყოველთვის ვიყავით და ვართ დღესაც ასოცირებული ტრიოს ქვეყნებს შორის მოწინავე ქვეყანა დღეს არსებულ გეოპოლიტიკურ ვითარებაში მითუმეტეს. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ევროკომისია სამართლიან გადაწყვეტილებას მიიღებს და ქვეყანას წაახალისებს. ქართულ ხალხს დაუფასებს და ჩვენ მთავრობას და ჩვენ ხელისუფლებას, მთლიანად ყველას, აი მერდგულებას, რომელიც ჩვენ გამოვიჩინეთ ბოლო წლების განმავლობაში ჩვენი საქმით. შარშან, მაშინ როცა ქვეყანა ელოდებოდა გადაწყვეტილებას, ევროპარლამენტში იქნა მიღებული რეზოლუცია, აი სწორედ იმ რადიკალური ძალების და მათი ხარდამჭერი ლობისტური ჯგუფების ჩართულობით პირდაპირ ანტი, ასე ვთქვათ, სტატუსის მოწოდების მქონე რეზოლუცია, რომელიც ეწინააღმდეგებოდა და დღესაც ეწინააღმდეგება ჩვენი ქვეყნის ეროვნულ ინტერესს, პრეზიდენტის იმპიჩმენტის საკითხი. ჩვენ ვაშენებთ ძლიერ დემოკრატიას, ევროპული ტიპის დემოკრატიას, სამართლებრივ სახელმწიფოს, სადაც პირველ რიგში იცავენ და პატივცემენ კონსტიტუციას. და ვინ თუ არა პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი, პარლამენტი, ზოგადად ხელისუფლება, უნდა იყოს მაგალითის მიმცემი როგორც კონსტიტუციის დაცვის, ასევე მისი პატივცემის. შესაბამისად, ეს არ არის პოლიტიკური საკითხი, ეს არის წმინდა სამართლებრივი საკითხი. ჩვენ ვიყავით ვალდებული და იძულებული, რომ ეს ფორმალური, ასე ვთქვათ, რეაგირება მოგვიხდინა. აი სანქციებზე თვეების განმავლობაში მიმდინარეობდა ორკესტრირებული დეზინფორმაციული კამპანია, რომ საქართველო თითქოს არ ღვევს სანქციებს. რეალობა აღმოჩნდა შემდეგი, რომ როცა თქვენი წარმომადგენელი ჩამოვიდა საქართველოში, ასევე ამერიკის სანქციების მთავარი წარმომადგენელი და ასევე დიდი ბრიტანეთის წარმომადგენელი, მათ ხმამაღლა და ღია თქვეს, რომ საქართველო სრულად ასრულებს აი ამ ვალდებულებებს და რომ სანქციების დარღვევის არც ერთი მაგალითი არ დაფიქსირებულა. რაჩევა ფრენებს ჩვენ ამ ერთაობაზე კაფიოდ გამარტეთ, რომ არც ერთი სანქცირებული კომპანია არ იფრენს და არ დაფრინავს საქართველოში. ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი ვიზიტის ფარგლებში საქართველოს პრეზიდენტსაც შეხვდა. სალომე ზურაბიშვილთან გამართული შეხვედრის კადრებს პრეზიდენტის ადმინისტრაცია აგრძელებს.
Pirdapir etershi randomime zotshi reklamis shemdeg daubrundebit. Reclamăm și de cronica cu apirta pirata și gana cu zapsmușa obas. Președintele Constituției Charcho Abidan Bolom de Gavida se tia martuali gundi șefa se basalu mezura beșuelis mi martuaze. Președintele Irzmune Barom Isaps Constituția stumța. Paralelul de ambops rom țalac olgan sadat asasulelia de misgadat gomaze otsneba hvela munda daivitros. În contextul în care va impeachment, se va salva imazer, am denat ca armă de polarizare, politicul debate. Și hartul meu half. Da, ce se zice? Românii sunt cu a. Președintul, Holodim Șemtoa, Șeleva, Armă de Deșunsko Hanas, Tukima Samaze, Tahmuas, Bisems, hartul lui Half Smier, Arceuli, Heli Supleva, Taurova, Șemtoa. S-a gândit președintul cu a. Romii s-a arătat Dagide, hartul Half, am ismier, dați se bun. Ismokmedev Sakutali, Cesebit, de cartul de Sakutali, Cesebit, Mistis Raime, Hirebulebas, Arzal Muadges, Jatkom, de ce Mihail Mutele Tsaris, am Targine Baze, dacă ormos dati este Tsaris, minimum de Tsaris, Sacino, Sfamplin, Lian, Umbrale Soba, Jatkom, de Amas, Fel, Sartes, Marcioris, Mets. Tuki prezident, Sara, cartul de Sakutali, Arceuli, Taurobis, Parlamentul de Sakutali, Taurobis, Tahmova, Is, Sakartul, Arzal Muadges, Esaris, Schadi de buleba, romesat tavisi datul tău da mișnoloba, se sară și gulau tragat. Cesi, esai, cesi romesat tavisi mișnolovani și narsiac, maciori simfri, romari, posiagat, ori ți-ar urma din lumea sa, te șoie să o tăi pe și are posor helu supleva. Rece, heba prezident, is poziția rom, isițaus Constituția, Constituția Eurointegrației, Constituția Suițaut Ola, Eurointegrația, stand dacă au și răbit. Magram îmi upleba musilebe bisparcleb și ra upleba musilebe psaț canoni ta Constituția guaniceb situeul tanam de bobis pirs. Celeba i cos poziția trom es homar gaagrma webs polarizațias ra țarul ceha me angonia es ase i cos rode sa cac me heba cuacne suzena esi canoni statuas. Განცხადება გუშინდელი პრეზიდენტის იყო ბოლოდროს სვალომეზრობიშვილის ვიდან სწორედ საქართველოს პრეზიდენტული პოზიციების დაკავების კიდევ ერთი მაგალითი ამ კრიტიკულ ვითარებაში ვიზიარებ და ვეთანხმები ხალხოტონი პრეზიდენტის მიდგომას რომ სადაც ჩასასვლელია ყველგან უნდა ჩავიდეთ რაც გასაკეთებელია ყველაფერი უნდა გავაკეთოთ რაც გასათხრელია ყველგან უნდა გავთხაროთ იმისთვის რომ საქართველო ევროპულ ოჯახის წევრობისგან ნაბიჯის გადადგმის შემძლე გახდეს იმპიჩმენტზე იყო საუბარი შეხვედრაზე და ასევე ძალიან კაფიო გზავნილი მიიღო დღეს ხელისუფლებამ რომ იმპიჩმენტი ნეგატიურად აისახება საქართველოს ევროპულ მისტრაფებებზე. Იმპიჩმენტთან დაკავშირებით, ნუ გაჭირდა თხადი ეს საკითხი და შეფასება ბორელის იყო, შემდეგ ესე კაფეო შეიძლება ითქვას, რომ ზუსტად მე ციტატას ვერ ვიტყვი, მაგრამ პერიფრაზის შინაარსში შემიძლია თქვა, რომ ეს ხელისუფლების ეს გადაწყვეტილება ვერ იქნება პოზიტიურ მესიჯად გზავნილად აღქმული ევროკავშირის საქმეთნის ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე. Არაფერ შუაში არ არის მთელი ეს პროცესი, არა ის, რომ ხოცები ვერ მოისყიდიან ოპოზიციას, არამედ ის, რომ მთელი ეს პროცესი მორალურად უბრალოდ არაადეკვატურია. Mă pikrop, prostore, da, mi se gamo, mi va izbolunde, da, mi se gamo, mă uscid, veli, spindani, viarian, ce mi colega opozicionere. Viscule, smut, visi mă uscid, așa se zice. Rugurs, practica, cu ce ne-am zilit, da, naceps. Era practica za. Magali tati ustici sa apčosti namasti na taci, o polomu na cemi racu citro, huti kaci ko se psodačir dat, huti ve na cebi da nagmušta. Amitom, iru ili je čvinani li rasa gru ili je na cebi ari. Președintele Saprangeț de Brussel și Mtavrobis Nebartuis Gara și Aim Copebo de Saprangeț și vizit Tandak Afširobet Kim Tavrobis Atui Sairtot Armiu Martavs. Salome Zurabișul ma Constituției Samut de Metromete Mulhse Gushindeli mi Martuis Asi Sau Bradagana Cadarom Eurointegrației Uzrumel Copis Miznit. Oela Institut ma Oela Periunda Gagatos Risi și Sadzleblobat Sauseski Imdros Rodeses Constituția și Sau Bari Ara și Sadzleblobaze Aramet Upleba Musilebazea. Salome Zurabișul Isis Ganschadeba manipulează ația martuale partiistui se opoziția și că Constituției concretul ce ne țărăbze sau barii se va surt. Situația chiar nu ca moi echidon, cu atât ne s-ar
Raimes mai înțăgete bancuri, euroatlanticuri, momaulis da sațava. Țăria s-a mutat într-o meteu. Mușirom, coilam, coila pe lume gawa, că tot sacatulul zebru atlanticul simțe și integrații istuis. Bule musile vor asmi și noi. Președinte, iar eu mă gândesc, am mai genelit sacatulul si, mas am funcție, am curțe ele, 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 am curțe Dana Shauli. Am dulat dar uapire. Concretul, situa bis ragat sa da zicertel zimis doneze. Şe videam şe pase baş. Cem tuis clienul baş ies. Camusul ai cod zalem capio. Te am sa xura buda capio le xalxi interes. Este manipulatia romelz ratkma unda are cadre ba sa cartos prezidents. Romelz pici itxe ba imitrom isingre psual de bolibas da itxe sa cartos constituție. Dar odisa tăsete manipulatia sunt titcos. Să mă dăm într-o dată ყველა ფერი უნდა აკეთოს, ეს რა თქმა უნდა არ არის და არც სიტყვას არც არანაირად მნიშვნელობა ამ მუხლის საუბარია, რომ ყველამ საკუთარი უფლებამოსილების ფარგლებში და ეს უფლებამოსილებები განსაზღვრული არის საქართველოს კონსტიტუციაში, როდესაც პრეზიდენტი, რომლის ფიციც იწყება სწორედ ის, რომ უნდა იყოს კონსტიტუციის ერთგული, ასე აშკარად და ასე უხეშად არღოს კონსტიტუციას. ჩვენ წარსულში პრეზიდენტებთან დაკავშირებით ჰქონდა სხვადასხვა გამოცდილება, მათ შორის ერთი პრეზიდენტი დღეს ყოფილი იხდის სასჯელს, იმიტომ რომ მან სისხლისსამართლის დანაშაულები ჩაიდინა, მაგრამ მე არ მახსენდება მდგომარეობა, როდესაც რომელიმე ყოფილი პრეზიდენტი არღვევდა კონსტიტუციას და თან ამას ასე აშკარად თავადვე ამბობდა, რომ ის არც, იმიტომ რომ კონსტიტუციის დარღვევა ნიშნავს, რომ ადამიანი არცემს პატივს ქვეყნის ძირითად კანონს და ხალხსაც ადამიანი პატივს არცემს ქართულ ხალხს. საქართველოს პრეზიდენტი საკუთარ ამბიციებს უფრო წინ აყენებს, ვიდრე საქართველოს კონსტიტუციას. კონსტიტუციაში არის ძალიან კაფიო ჩანაწერი და ნებისმიერი ადამიანი ამას არ ჭირდება იურიდიული განათლება, უბრალოდ ჭირდება კითხვის კარგი ცოდნა, გაიცნობა კონსტიტუციის ტექსტი და შეხედავს და დააკვირდება ზურაბიშვილის ქმედებებს. Ძალიან მარტივად გამოიტანს იმ ასს, რომ ის ნამდვილად არღვევს კონსტიტუციას და უპატივცემულოდ ექცევა უმთავრეს კანონს. აი ამის ფონზე კიდევ თავის მართლებას როდესაც იწყებს, მე ვფიქრობ კიდევ უფრო უხერხულ მდგომარეობაში იყენებს ის საკუთარ თავს. Nicomelia Sakmeze Strasburgis sasamartlos gadaqvetelebis shemdeg parlamentis tamjdomarebodishis moxtas madganelo debavistvisas Nicomelias dakaveba politikuri da ukanono iqo matshoris zugerti qopili elchis evropeli politikosisa da qopili sakhalkho damtsvelisgan evropeli mosakhleobis evropeli mosamakhleobis gadaqvetilebidan meore dges shekitvebia Georgi Gakhariastan romelis Nicomelias dakavebis gamo premier ministris tanamdebobidan gadadga ხარია კომენტარს არ აკეთებს, მისი თანაგუნდელები კი თავის მართლების რეჟიმში არიან. Სამართლებრივ საფუძვლებთან მიმართებაში არანაირი კითხვის ნიშნები არც გიორგი გახარიას და არც ჩვენ არ გქონია. რატომ გადადგა მაშინ გახარია? თუ კი კანონთან დაკავშირებით პრობლემა არ ქონია, რა ხსრულება არ უნდა მომხდარიყოს სასამართლო? ახსრულებას კითხვის ნიშნის ქვეშ არავინ არ აყენებს, უნდა მომხდარიყოს სხვა ფორმით, სხვა მე ვერ გეტყვით მაგას. ეს კითხეთ ქართული ოცნების წარმომადგენლებს, ვინც ძალიან კარგად იცის ეგ როგორ და რანაირად. თქვენ შეგეძლიათ სტრასბურგის გადაწყვეტილებიდან ამოიღოთ კონკრეტული ციტატა გახარიას გადადგომის ბრიფინგიდან. Gadadgumis briefing-i da sats ambobs rom aranaeris samartlebrevi esot am kontekstshi da sapuzlebshi aranaeris getkhvis nishani ar aris, magram konkretuli samartlebrevi esot sapuzlebis am formit akhsruleba gamoiqvda imas rom kveqnashi mokhteboda is rats mokhta shemdgomshi in konkretul momentshi martsadzhulebis sistema politikuri devnis instrumentat gamoqenebul ikna Nicomelias tsina ver dainakha mashin Strasburgma rom politiku gadaqvetileba ro kvari utkhra no arts ertis ar ari ua stiloben მისი პარტიის წევრები ცდილობენ, რომ ასე ვთქვათ, რაღაცნაირად გამართლება მოუძებნა, მაგრამ არ ვიცი. ისინიც იქ იყვნენ იმ უმრავლესობის ხდომებზე, სადაც მეც ვიყავი მაშინ. იქ ვიყავით ყველა, სადაც გიორგი გახარია გვარწმუნებდა, მნიშვნელოვანი იყო მანდატის შეწყვეტა Nicomeliasთვის და მნიშვნელოვანი იყო მათ შორის, რომ სამართლა დამცავ ორგანოებს ემოქმედა. ის გვარწმუნებდა ყველას ჩვენ, მათ შორის აი დღეს, რომ მის პარტიის წევრები არიან, ერთად ვისხედით ყველა იმ უმრავლესობის ხდომაზე. და შემდეგ როგორ გადავიდა ამ სიტყვიდან და როგორ პარლამენტმა შეუწყვეტა მანდატი, შემდეგ თავად უარი თქვა კანონის აღსრულებაზე. გუშინ სტრასბურგის სასამართლო თქვა მათ შორის, რომ მაშინდელი უარი კანონის აღსრულებაზე იყო ჩარევა
მარცხაჯულებაში, ვინაიდან კანონიერ დაპატიმრებაზე სურდა მაშინდელ პრემიერ-მინისტრს გაეცა ბრძანება ჩარეულიყო პოლიციის ქმედებებში და არ მიეცა მისთვის შესაძლებლობა, რომ აღესრულებინა კანონი. Ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ საქმეზე ოქროპირიძე საქართველოს წინააღმდეგ გადაწყვეტილება გამოაქვეყნა. სტრასბურგის სასამართლომ დაადგინა, რომ ოქროპირიძის მიმართ არ დარღვეულა სამართლიანი სასამართლოს უფლება, კერძოდ არ დარღვეულა საქმეზე მტკიცებულებათა გამოკვლევის წესი, არ დარღვეულა მის მიმართ უდანაშაულობის პრეზუმციაც. სასამართლოს განცხადებით ასევე ვერ დადგინდა ნაფიც მსაჯულთა მიკერძოებულობა და არაობიექტურობა. საქმე ეხება 2014 წლის 2 სექტემბერს თბილისის ცენტრში მომხდარ მკვლელობას, რა დროსაც გიორგი ოქროპირიძე სასასრული იარაღით ლაშა მახარაძე მოკლა. გიორგი ოქროპირიძე ნაფიც მსაჯულთა სასამართლო მკვლელობაში დამნაშავედ ცნოდა, მოსამართლემ 20 წლით თავისუფლების აღკვეთა შეუფარდა. მსჯავრდებული მიუთითებდა, რომ საქმე განიხილეს და გადაწყვეტილება მიიღეს ნაფიცმა მსაჯულებმა, რომლებიც მოექცნენ მედიით ინტენსიურად გავრცელებული ინფორმაციისა და მაღალი თანამდებობის პირების მიერ გაკეთებული განცხადებების გავლენის ქვეშ და მტკიცებულება და გამოკვლევისას დარღვეული იყო პროცესუალური წესი. სტრასბურგის სასამართლომ არც ერთ ნაწილში არ გაიზიარა მომჩივნის პრეტენზიები და დაადგინა, რომ ეროვნულმა სასამართლომ მიიღო ყველა ზომა მსჯავრდებულთა მიუკერძოებლობის უზრუნველსაყოფად. სტრასბურგის სასამართლომ დაადგინა, რომ ოქროპირიძის მიმართ არ დარღვეულა სამართლიანი სასამართლოს უფლება, კერძოდ არ დარღვეულა საქმეზე მტკიცებულებათა გამოკვლევის წესი, არ დარღვეულა მის მიმართ უდანაშაულობის პრეზუმცია. სასამართლოს თქმით, ასევე ვერ დადგინდა ნაფიც მსაჯულთა მიკერძოებულობა და არაობიექტურობა. საქმე ეხება 2014 წლის 2 სექტემბერს თბილისის ცენტრში მომხდარ მკვლელობას, რაშიც ნაფიც მსაჯულთა სასამართლომ გიორგი ოქროპირიძე დამნაშავედ ცნო და მოსამართლემ 20 წლით თავისუფლების აღკვეთა შეუფარდა. სტრასბურგის სასამართლომ არც ერთ ნაწილში არ გაიზიარა მომჩივანის პრეტენზიები და დაადგინა, რომ ეროვნულმა სასამართლომ მიიღო ყველა ზომა საჯულთა მიუკერძოებლობის უზრუნველსაყოფად. ეს იყო ბოლო ინფორმაცია ამ დროისათვის. ქრონიკა 5 საათზე დასრულებულია. დაელოდეთ დღის მთავარ გამოშვებას, რომელიც ზუსტად 8 საათზე დაიწყება. ნახვამდის.